გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ მის ლაშა და დღეს ვიღებთ შემდეგ ვიდეოს და ეს არის უკვე ნულს ბრაულის ვიდეო რა. ხო და ყოველ ერთ თვეში გადავიღებ ასეთ ვიდეოს, ჩემი აკაუნტის განხილვას ყოველ ერთ თვეში გადავიღებ რა. ერთი თვე გავიდა რაც უკვე ეს აკაუნტი მაქვს შექმნილი და განახებთ ეხა თუ რა ხდება ერთ თვეში ამ ჩემს ნულს ბრაულის აკაუნტზე რა. რათა ნუ რა თქმა უნდა ამდენიჯემი ნულს ბრაულზე ყველას გაქვთ, ქოინები ჯერ ბევრი გვაქვს, ბლინგებით, ეს პოინტები რატომ მომცა არ ვიცი, ეგ თამაშ მალაზე არ ვარ. რომ მოკლედ დაალაიქეთ ვიდეოები და გამოიწერეთ არხი რა. როგორც ხედავთ ვართ 36200 272 თასზე. რანკი არ მაქვს მაღალი. მაგრამ მქონდა სილვერ 2. ესე გამოიყურება ჩემი პროფილი, შეგიძლიათ დამამატოთ აი აქ. ხედავთ აი ეგ რამის ქვემოთ QR კოდს, QR კოდი რაღა იყო და კოდს, რომელსაც გამომიგზავნით მეგობრებო, ყველას დაგიმატებთ აბსოლუტურად. მაქვს ასე ხელი მოგება ვიქტორი შოუდაუნში, ხოლო 121 3 3-ებზე რა. საკმაოდ ცოტა მაქვს, მაგრამ აი ეს ყველაფერი საკმარისი არის, რომ 65000 თასი ახვიდეთ რა. და ასე გამოიყურება მოკლედ აქ მაქვს ეს სნაიპერი მიყენე, აქ მიყენია ემბერი, რატომ მაგასაც გეტყვით. აქ ესენი მიყენია ბათულ ქარდებად. ხო და მოკლედ ეს არის რა, აქ ფეიმზე ვარ, ძალიან ცოტა დამრჩა და გადავდივარ აი რაღაცა უცნაურ ფეიმზე. წეთ ამ ფეიმს რა ქვია? Alien Fame. ხო. შემიძლია ეხლავე ავიღო ისინი და გადავიდე გალეთად რა. და ძალიან ცოტა მრჩება და რა ვიცი რა, სადმე რომ შედიხარ მეჩში არა გამოდიხარ, ამებს შეგიძლია აიღო რა. გისერეტდება ესე ვთქვათ. ხო, ამ მთვარე 1000-იანი და 500-იანი ავიღეთ. ხო, ესე რომ ახლა გადავიდეთ ჩვენს ბრავლერებზე რა. ამოვიდეთ ზემოთ. პირველ ადგილზე, პირველ რიგში მე მოდი მაგას ვიტყვი, რამდენი მაქვს ლეველიანი ბრავლერი მაქვს. 3, 6, 9, 12, 15 და 16 ბრავლერი. ქროუს ვქაჩავდი შემდეგ და დაქს კიდე, მაგრამ დაქსი რო დაგი როგორც ხედავთ, იმის 520 მყავდა აყვანილი, ჩამომივარ და ქროუ ამდენზე მყავდა. ხო. და ემბერი 1170 თასი, შემდეგ კიტი 1145, შემდეგ ბული 1100 რაღაც 1120, 1110 არის ფენგი, ძალიან მიყვარს ფენგი. ემზი 1065, 1050 კორდელიუსი, რომელიც დღეს ავიყვანე ასევე მოე რომელიც 2-3 დღის წინ ავიყვანე, შეიდი გუშინ ავიყვანე, დერილიც გუშინ ავიყვანე, სპაიკი 3 თუ 4 დღის უკან, ეს უკვე სადღაც აკაუნთი რო შევქმენი, მაგ დღეებში ავიყვანე, რობიც გუშინ ავიყვანე და ეს ბრაულერები უკვე საკმაოდ დიდი ხანია აყვანილი მყავს რა. სურჯი გუშინ ავიყვანე, ლეონიც საკმაოდ დიდი ხანია აყვანილი მყავს. ქროუ 450 თასი მყავს და ეს სკინი მიყენია, 350 თასი მყავს დაგი, ნუ უფრო მეტზე მყავდა, 340 თასი მყავს სტუ, 340-ზე მყავს გრეი, 335-ზე სკინი რატომ მიყენია აზე არ ვარ. რავი, დავიყენოთ ეს სკინი, უფრო ლამაზია ჩემი აზრით. მორტისი 335 ამის რანკო მაქს ლეველზე აქაჩას ვაპირებ. სენდიც საკმაოდ კარგი ბრაულერია და ამასაც ავქაჩავ. როზაც დიდად არ ვიცი კაი თამაშის, რომ ალბათ ამას ვერ ავქაჩავ რანკ მაქს ლეველზე 30 რანკი ბიჭო, ძალიან დამამახსოვრდა რა. ტარასაც ძალიან მაგარი ბრაულერია, საყვარლასაც ვაპირებ. 300 თასი მყავს მიკო, 305 თასზე, 300 თასზე მყავს ზუსტად შელი, 275-ზე მყავს ჯეკი, ოლი ძალიან მაგარი ბრაულერი იყო თავიდანვე, მაგრამ დანერფეს. დინამაიკი ვქაჩავდი ამ ბრაულერს, მაგრამ წავაგე მოვიგე და აქ გავჩერდი. საბოლოო ჯამში საკმაოდ გამიჭირდა და თუ კარგი გუნდი შემხვდებოდა, მაგ ის ვქაჩავდი. პემი. პემითი დიდად თამაში კარგად არ ვიცი, ესე რომ მოდი გავანებო თავი, არც სემითი. ანუ ეს იონგი ძალიან მომეწონა რა ეს ბრაულერი, რა ვიცი, მშვენიერი ბრაულერია. აი ამით თამაში ვერ დავამუღამე ალითი თამაში, მაგრამ მაინც ასწორებს ხანდახან. გრიფი კარგი ბრაულერია. ნიტათი თამაში არ მიყვარს უბრალოდ. მინდა საკმაოდ კარგად დავამუღე მე თამაში და უბრალოდ ამ ბროლერისთვის რომ მოვიცალე რომ მეკაჩა მაგ ფეიმზე, იმიტომ რომ აუცილებლად ამ პროგრესსაც ავქაჩავ. ბელითი თამაში არ ვიცი კარგად. მელოდითი კარგად ვთამაშობ იმ შემთხვევაში თუ კარგი გუნდი მეყოლება რა. თუ კაი პასებს მოგცემს და ასე შემდეგ და ეს გაჯექი რატომ იტანიან ზე არ. ბასტერი კარგი ბროლერი არის. სოლოზე ჩემი აზრით მე სოლოზე კარგად ვთამაშობ. ბოთი ბოთი რა ვთქვი, ნორმალური ბროლერია ჩემი აზრით და 255 ასე მყავს. მენდი ერთ-ერთ როდესაც გამოვიდა დაახლოებით იმ დღეებში ჩემი საყვარელი ბროლერი იყო რა, მაგრამ რაღაცა აღარ მომწონს რა. ფინქსიც საკმაოდ კარგი ბროლერია, ჩემთვის მე პირადად ძალიან მომწონს ეს ბროლერი, მაგრამ ამასაც უეჭველი ავქაჩავ მაქვს ლეველზე, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი ბროლერია, სოლოზეც, დუოზეც ყველი კარგად ვთამაშობთ. ამაზე საკმაოდ ბევრი თასი დავიკიდე, ვერ ვიტყვი, მაგრამ ამით აი ჯერჯეროთი. მოვიგე, წავაგე, მოვიგე, წავაგე, მოვიგე, წავაგე და აი ვერ ესე ვერ ავქაჩი რა ბევრ თასი. მისტერ პი ბოლოს როდის ვითამაშე არც კი მახსოვს ამ ბროლერით. კარლეთი აი ამისთვის არ მახსოვს როდის ვითამაშე ბოლოს. აი ეს ნულ თასზე მყავდა, იმიტომ 1000 თასზე ვქაჩავდი როგორც იცით. ავიყვანე 200 თასზე, ჩამომევიდა, ჩამომევიდა, ჩამომევიდა 0 თასზე და ვეღარ ვქაჩავდი და ერთ დღეს უბრალოდ დავუჯექი ჩემ მაგარ ანიანებთან ერთად და მაგათთან ავქაჩე 255 თასზე, მე გავიდნენ. და კიდევ წავაგებდით. და შემდეგია ივი, უკვე ეს თუ 99 ბროლი, თითქმის 100 ბროლერია, რომელი იქნება ძალიან მაინტერესებს. ივი. ივის რას ვიტყვი რა, უბრალოდ კაი ბროლერია რა. მეგი საკმაოდ ძლიერი ბროლერია და ეს სკინი რატომ იყენია 100-ზე არ ვარ. იყოს ეს სკინი რატომაც რა. რვა ბიტი. რვა ბიტი არის მშვენიერი ბროლერი, მაგრამ ანუ მისი სირბილის გამო აი ვერ ავქაჩი რა, ვერსად ვერ ავქაჩი. სოლოზე მინდა დამისაქაჩო, მაგრამ ძალიან დამიზარა. პერლი. პერლზე უბრალოდ თამაში კარგად ვერ გავიგე, პერლითი. როდესაც გამოვიდა რეალურ Brawl Stars-ში, მაქს ისა რანკ 30-ზე მყავდა აყვანილი მაქს ლეველზე რა. მაგრამ ეხლა რაღაცა აღარ მომწონს რა ეს ბროლერი. მაქს ამის რანკ 30-საც ნუ არ რანკ 30-ს რატო გადავიდე მაქს ლეველზე რა. ამით ჩაკითი. ჩაკი მშვენიერი ბროლერი არის ეს რა, მაგრამ ცოტა ისეთი გუნდი მხვდება, რომ ანუ ვერ ვქაჩავ. დაგვირიწყოს და რას გინდას. ფრენკითი ვითამაშე, წავაგე ესე რომ აღარ ვთამაშობ. ჯუჯუთი, რა ვიცი რა, რატო არ ვთამაშობ რაზე არ ვარ. ეს კი რატო არ მიყენია. კალავერა ფაიფერი ძალიან მომეწონა რა. ძალიან მომწონს და ახლა კალავერა ფაიფერი მიყენია რა. მიპლე. მიპლეზეც არაფერს არ ვიტყვი, მშვენიერი ბროლერი არის. კენჯი ძალიან დაასუსტეს ესე რომ არ მომწონს და სკინი რატო არ მიყენია, აი მაგის აზრზე არ ვარ, დავიყენოთ ეს სკინი. ლუ. ლუთი დიდად თამაში არ მომწონს ამ ბოლო დღეებში. რადგანაც ანუ უფრო ახლო რეინჯ ბროლერები უფრო მომწონს ვიდრე ესეთი ლონგ რეინჯები რა. ოტისი. ოტისი რას ვიტყვიდი რა? მშვენიერი ბროლერი არის, რა ვიცი რა. მე არ ვიცი კარგად თამაში. ვილოც კარგი ბროლერია. 225 მყავს ეს ახალი გლობერტი ბროლერი და არ მიგენია დიდად არაფერი. კეიზი თამაში ვერ დავამუღამე კარგად, ესე რომ გავანებოთ თავი. ტიკი, ყველამ იცით ტიკი როგორც არის, გასი მე არ მომწონს. ნანი ვიდეო ვიდეო როგორ ავქაჩო 220-ზე. ლუმი. ლუმიზე რას ვიტყვი იცით? ახალი სკინი გამოვიდა და არ მიყენია. და ამ სკინით არ გამოსულა რა. სპრაუტი თამაში კარგად ვიცი, გაჯეტის წყალობით. რას ვიტყვი ამ ბაირონზე რა. ბაირონიც კარგი ბროლერია. სქვიკი ერთ-ერთი კარგი კონტროლერი ბროლერი, რომელიც საკმაოდ შემაწუხებელია. თანქის, ტრენქი თუ რაღაცა ქვია ბიჭო ამას რა ვიცი. ტრენქი ხო. ანუ რას ვიტყვი ამ ბროლერზე, უბრალოდ ძალიან დებილობა ბროლერია ჩემი აზრით რა, მე არ მომწონს. ელ პრიმო უკვე ყველა ვიცით. გიგიც არ მომეწონა ძალიან. რატომ მომეწონა? არ ვიცი, რატომ მომეწონა. ბარლი ეს კი ეს ყველაზე განსხვავებული სკინი. პენითი არ მომწონს ეს ბრაულერიც. გეილიც საკმაოდ კარგი ბრაულერია. ეს ჩემი დამომიქა ჩემდეთ ასე თორე არც ავიყვანდი იმას რა სიმაღლეს. კოლეტი რა ვიცი რა. რა ვიცი, კოლეტზე რა სხვა არაზე არ ვარ. ჯანეტი, ანუ იმდენი ბრაულერი რომ მე ვთქვი ერთ მატჩსაც მოვასწრო, მეთქი ვერ ვასწრობ ამ თამაშს რა, კიდე რამდენი არა, რამდენი არა. მგონი მოვასწრებთ. ჯანეტი 200 მყავს. ჩესტერზე ვაპირებდი ამ ბრაულერის გაქაჩვას, მაგრამ ძალიან ჩამომივარდა თასებზე. ბერი, რა ვიცი, არ მომწონს დიდად. რაფსი, არც რაფსი არ მომწონს, რადგანაც ერთ დღეს ამან ძალიან გამაწვალა. არტი არ მომწონს, რიკო ძალიან მაგარი ბრაულერია. გროვი მშვენიერი ბრაულერია, რა უნდა ვთქვა მეტი. ზიგიც ძალიან კარგი ბრაულერია, რადგანაც ძალიან უცნაური მანერები აქვს. პოკო, პოკოს ლოკოს მშვენიერი ჰირე ბრაულერია, ანუ თქვენ არ იცით ეგ. ბი არ მომწონს, ლოლაც კარგი ბრაულერია, ჰენკი ჩემი ზიზღარი ბრაულერია, რომელიც ყველაზე მეტად არ მომწონს. ლერი ლარეზეც იგივეს ვიტყვი. აუ ბიჭო რა. ლერი ლარე რატომ ვუძახი ამას ლერი ლარე? ამაზე არ ვარ, მაგრამ ხო. დრაკოც არ მომწონს, ბაზი კარგი ბრაულერია და თასებიდან ჩამოვიდა და მაგიტომ დგას აქ თასებში. 16500 მყავს ჯესი, ჩარლიც თასებიდან ძალიან ჩამომივარდა. ბონიც, ბონი, ესეც ჩამომივარდა თასებიდან, წავაგე. ჩარლი არა, ჯინი ერთ-ერთი კარგი ბრაულერია ჩემი საყვარელი ბრაულერი ოდესღაც, მაგრამ აღარ მიყვარს, ძალიან აღარ მიყვარს თან. და ეს ახალი ბრაულერი და კლენსი ჩემი ზიზღარი ბრაულერი და მოკლედ ერთ მატჩსაც შემოგთავაზებთ ახლა. სოლო შოუდაუნში. ისეთი მიმართ თამაშობთ ახლა, რომ დავიმატო. ისევ ჩემს მეგობრებთან მეორე ადგილზე ვდგავარ და ბოდიშით ტიკი-ტაკას უეჭვოდ უნდა გავასწროთ რა. და დავიწყოთ მოდი მეჩი რა. იმედია ამ მეჩს პირველ ადგილზე გავალ, რადგანაც კარგი მეპი არის ქროუსთვის. და როგორც მე იცით, პირველი ქროუ საკმაოდ არ მიყვარს რა ქროუსი თამაში იმედად რა. რო თქვა რომ გიждები მე ქროუზე ვერ ვიტყვი რა, ნუ თამაშზეც მეტყვი ალბათ რო. რომ არ ვიცი კარგად დიდად თამაში და რა ვიცი, ეს სპაიკი მაგრამ ჯდების მეწაშული ახლა ორი ტყვიით განადგუროს თუ კარგი სპაიკია რა. რადგან მეც არ ვარ ნუბი ეს რო ყველა ტყვია გავირტყა. და მოდი აქ მოვკლათ ჩვენი ესე, მაგრამ ბიბიმ დაგვასწრო, დაიღო ხუთი სპაიკამ. ცხრა ფაუერ ქუფი აქვს ფრენკს. და მოდი შევივიწროოთ ფრენკი, რადგანაც მე ძალიან მალე მჭირდება სუპერი და ფრენკი ამ მშვენიერი ვარიანტია, იქ იმედი ამ ბუჩქში არავინ არ არის. და ძალიან ნუბი ვარ ბიჭო რა. ნუ ცოტა ხანი დავიხილები ახლა. ო, ნანის ფრთხილად იმეჯი რომ ძალიან მაგათ მოკლა ფრენკი ხო? და საკმაოდ ცოტა რო აქვს სიცოცხლე, წესი უნდა გავანადგურო? ვერა, რადგან თუ გამარტყა ერთი ტყვია შეიძლება დამომკლას, ისე რომ მოვერიდოთ, მოდი. ამ ბუჩქში მე მგონი არავინ არ არის. და უკვე რომელიღაცა ბუჩქში ერთი ბროლერი კემპერობს, ბაზი, რომელიც მოკლა და მშვენივრად ძალიან მარტივად გავედი მეორე ადგილზე, დიდად არაფერი არ მექნია. და იქ არის ნანი საცოდავი. მე ვარ ამ შემთხვევაში ძალიან საცოდავი ერთმანეთს. თუ ახლა ეს ყუთი ჩაანგრია. აუ, დამეხა. კარგი რა. აუ, ჩემი გაჯეტი რა კარგად დამეხმარა. რა აზრი ქონდა ბიჭო, ანუ კარგი. მე თან მე მეორე ადგილზე გავიდით, რაც ძალიან კარგი არის, ესე რომ ყველას გემშვიდობებით. აბა ჰე და აბა ჰოუ.